გამარჯობა, ეთერშია ქრონიკა 17-ზე, გამოშვებაში ნახავთ. პრემიერ-მინისტრი ვატიკანში ირაკლი კობახიძე რომის პაპს შეხვდება. რიგით 72 საყოველთაო ნათლობა სამების საკათედრო ტაძარში. პარლამენტის თავმჯდომარე ოფიციალური ვიზიტით ბულგარეთში ამ წუთებში ის მედიასთან აკეთებს კომენტარს, პირდაპირ ეთერში ვრთავთ შალვა პაპუაშვილს. მონაწილეობას დაიქნება ჩვენი ქვეყნის პრიორიტეტები ამ საპარლამენტო განზომილების ფარგლებში. ამდენ მნიშვნელოვანია ეკონომიკურ განვითარებასთან ერთად მშვიდობიანი პროცესის წარმართვა. ამ ყველაფერთან ერთად რა საქართველოს პრიორიტეტი რა იქნება? საქართველოს პარლამენტის დელეგაციასთან ერთად ვიმყოფებით ბულგარეთში, სოფიაში, პაპსეკის შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის საპარლამენტო ასამბლეის ღონისძიებაში მონაწილეობის მისაღებად. ეს ორგანიზაცია იცით თქვენ რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამაერთიანებელია შავი ზღვის გარშემო არსებული ქვეყნების და იმ ეკონომიკური პროექტების განსახორციელებად, რომელიც ჩვენი ქვეყნების მოსახლეობის კეთილდღეობის ზრდას ისახავს მიზნად. გარდა ამისა, ჩვენი დელეგაციის მონაწილეობა იმდენად არის მნიშვნელოვანი, რამდენადაც საქართველო ხდება პაპსეკის საპარლამენტო ასამბლეის თავმჯდომარე ქვეყანა, შესაბამისად ბულგარეთისგან გადმოგვეცემა თავმჯდომარეობა საპარლამენტო ასამბლეის, რაც მოგცემს შესაძლებლობას, რომ ასამბლეის ფარგლებში საქართველომ გაატაროს ის მიმუშაოს იმ მიზნებზე, რომელიც ჩვენი თავმჯდომარეობის პრიორიტეტებად იქნება გამოცხადებული. Ქონდა შესაძლებლობა უკვე რომ შევხვედროთ ჩვენ სხვა კოლეგას სხვა პარლამენტიდან, ხვალ გვექნება უკვე ოფიციალური ნაწილი ცერემონიისა, რომელიც თავმჯდომარეობის გადმოპარებას შეეხება და ასე რომ ჩვენ დიდი სიამაყით და პასუხისმგებლობით ვუდგებით ამ საკითხს. უკრაინასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ტრამპის სამშვიდობო გეგმასთან დაკავშირებით უკვე არაერთხელ ითქვა, რომ უკრაინა საკმაოდ რთულ ვითარებაში ახლა და რთული არჩევანის გაკეთება უწევს და ამ ფონზე კიდევ ერთხელ რომ გავიხსენოთ, თუ რა განცხადებები გეტყობოდა საქართველოსთან დაკავშირებით, რა მოწოდებები იყო, მათ შორის სანქციების დაწესებაზე. ამის ფონზე რა გამოიგოთ რეალურად მაშინ რა აიცილა ჩვენმა ქვეყანამ? უბრალოდ ყოველთვის ჩვენ ნახეთ ამ გეგმაზე რეაქციითაც კი პრეზიდენტ ზელენსკის მხრიდან, რომ უკრაინის ხელისუფლებას დღეს ორი რთული არჩევანიდან უწევს არჩევანის გაკეთება, რაც სინამდვილეში არჩევანიც აღარ არის, იმიტომ რომ ფაქტია, რომ უკრაინას ხელისუფლება დღეს ისეთ მდგომარეობაშია, რომ მას არც ომის გაგრძელება შეუძლია და არც ომის დასრულება. ორივე არჩევანი, რომელიც არც არ უნდა არჩიოს, არის მძიმე უკრაინელი ხალხისთვის და სწორედ ეს იყო ის გზა, რომელსაც ჩვენ ოპოზიცია და NGO-ები გარედან კარნახით გვთავაზობდნენ და რომელსაც გვიბიძგებდნენ. შეგახსენებთ, რომ მიტინგებს ატარებდნენ პარლამენტის შენობასთან 2022 წლის მარტში იმის მოთხოვნით, რომ ჩვენ ესკალაციაში შევსულიყავით იმ ქვეყანასთან, რომელმაც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ უდიდესი ომი წამოიწყო და ამისკენ გვიბიძგებდნენ როგორც გარედან, ისე შიგნიდან. და ზუსტად ეს უნდათ, რომ საქართველოს ასეთ მდგომარეობაში ჩართულიყო ჩვენი ქვეყნის მასშტაბების გათვალისწინებით, ამას ამდენი დრო, რა თქმა უნდა, არ დასჭირდებოდა, მაგრამ ზუსტად ასეთ მომენტამდე მიგვიყვანეს საბოლოო ჯამში. ეს არის, ამიტომაც არის, ქართული საზოგადოება ზუსტად ხვდება თუ რასთან ქონდა საქმე, ზუსტად ხვდება რისკენ გვიბიძგებდნენ, ზუსტად ხვდება რომ ის ძალები, რომელსაც საქართველოს ჩათრევა უნდათ ამ უმძიმეს ომში, ჩვენი ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ მოქმედებდნენ. მეორე საკითხია, რომელიც ასევე მენიშნა და ყურადღება მისაქცევი არის, მეგონი გუშინ პირველად მოვისმინეთ ევროპელი ლიდერებისგან, რომ ნებისმიერ სამშვიდობო გეგმას უნდა ჰქონდეს უკრაინის და ევროპის თანხმობა. იგულისხმება ევროკავშირი აქ როგორც ჩანს. ეს პირველად მოვისმინე მე, რომ აქამდე საუბარი იყოს, რომ ნებისმიერ სამშვიდობო შეთანხმებას უკრაინა უნდა დაეთანხმოს, ახლა ამას დაემატა როგორც ჩანს ევროპა, როგორც აქტორი შეთანხმების მონაწილეობისა. რაც დამაფიქრებელია და კიდევ ერთხელ გვაფიქრებინებს იმ ეჭებზე, რომელზეც არის საუბარი თვით ევროკავშირის შიგნითაც, რომ ევროკავშირის ზოგიერთ ქვეყანას აქვს საკუთარი ინტერესი ამ ომში და სწორედ ამიტომაც უწოდა ამერიკის მოქმედი სახელმწიფო მდივანმა ამ ომს პროქსი ომი, ან მარიონეტის ხელით წარმოებული ომი,
ასე რომ როგორც ჩანს ეს კვანძებიც იხსნება და უფრო ნათლად ჩანს რომ ამ ომის მიმართ არსებობს პირდაპირ ინტერესი ევროპის ზოგიერთ პოლიტიკურ ჯგუფებში. ეს ინტერესები სხვადასხვანაირად გვესმოდა. ბალტიის ზოგიერთ ქვეყნის პოლიტიკური ჯგუფები საუბრობდნენ იმაზე, რომ მანამ სანამ უკრაინაში ომი არის, მანამდე მათ საფრთხე არ ემუქრებათ და როგორც ჩანს ზოგიერთს ამიტომაც აწყობს ასეთი ამ ომის გაგრძელება. ზოგისგან გვესმოდა, რომ უკრაინა ეს არის ფორპოსტი და პირველი საბრძოლო ხაზი ევროპისთვის და ამიტომაც მნიშვნელოვანი იყო ამ ომის წარმოება იმ ხრივ რომ რუსეთი დაესუსტებინათ, მაგრამ ყველაზე მთავარი ამ ყველაფერში რაც ამ მიდგომის ფარისულობას აჩვენებს, რომ არც ერთ ამ ევროპულ ქვეყანას არ სურს თავადი ომოს ის ომი, რომელიც გუშინ უკვე ოფიციალურად საკუთარ ომად გამოაცხადეს, როდესაც გვესვებს სამშვიდობო შეთანხმებაზე, ისინიც უნდა დახტახდნენ და უკრაინის თანხმობა, მხოლოდ უკრაინის თანხმობა საკმარისი არ არის. ასე რომ თუკი ევროპელი ლიდერები ზოგიერთი ამბობს, რომ ეს არის ევროპის და ევროკავშირის ომი, მაშინ ისმის კითხვა, რატომ ჩაასხეს რუსეთის ეკონომიკაში უფრო მეტი ფული, ვიდრე მისცეს უკრაინას 180 მილიარდი ჯამში, რაც ომი დაიწყო, 181 მილიარდი ევრო გამოუყვეს უკრაინას, მაშინ, როდესაც მხოლოდ ენერგომატარებლებზე 210 მილიარდი გადაუხადეს რუსეთს, ჯამში კი 310 მილიარდი გადაუხადეს რუსეთს და ამით რუსეთს უკრაინასთან შედარებით 130 მილიარდი ევროთი მეტი ფული მისცეს. და მეორე, თუკი ეს ევროკავშირის ომი არის და თუკი მათი თანხმობა არის თუნდაც საჭირო სამშვიდობო შეთანხმებისთვის, რატომ არ ომობენ, რატომ არ იყურება იქ ევროკავშირის მოქალაქეების სისხლი და რატომ გადადის ეს თვლინად ეს ომი უკრაინელების ხრებზე და მათი გმირობის წყალობით რატომ იდის მხოლოდ ეს ომი. ასე რომ ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში არის დიდი გამოფხიზლება მე მგონი ყველასთვის, რომ შეხედოს იმ რეალობას, როგორც იმართება საერთაშორისო პოლიტიკა, რადგან ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, არავინ ჩვენი ერის ინტერესებისთვის თავს არ შეიწუხებს არსად. ყველა ფიქრობს საკუთარ ინტერესებზე და უპირველეს ყოვლისა ამ ინტერესებიდან გამომდინარე უყურებს სხვა ქვეყნებს და ამიტომაც იყო თავის დოზე 2022 წელს, რომ ასე პაიკად გვწირავდა ბევრი პირდაპირ ზეწოლით, მათი მარიონეტების ზეწოლით საქართველოს ხელისუფლებაზე და უშუალოდ კაბინეტებში საქართველოს ხელისუფლების ბიძგების დროს, როდესაც გვიბიძგებდნენ რუსეთთან ესკალაციაზე და ერთადერთი ვერ გათვალეს, რომ მათ საქართველოს სახელმწიფო კაბინეტებში არ დახვდნენ მარიონეტები, როგორც ეს ნაციონალური მოძრაობის დროს იყო და საქართველოს ხელისუფლება მოთხა, რომ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის ინტერესებზე წინ არც ერთ ქვეყნის ინტერესს არ დავაყენებთ. ქვეყნის ინტერესებზე როდესაც საუბრობთ დაუბრუნდები ის ღონისძიებას, რომლის ფარგლებშიც თქვენ გექნებათ შესაძლებლობა ხვალ დისკუსიის. საქართველოს პოზიციონირებს ხომ როგორც შავი ზღვის რეგიონის მათ შორის ერთ-ერთი ის ქვეყანა, რომელსაც აქვს დაკავშირებადობის ფუნქცია და ამ ნაწილშიც ძალიან ბევრ სხვაზე გასასვლელი სამქონე სახელმწიფოს მემსახურებით და ჩვენი როლი ამ ნაწილშიც ძალიან მნიშვნელოვანია. ღონისძიებაზე რამდენად იქნება აქცენტი თქვენ გექნებათ ალბათ სიტყვით გამოსვლა და როდესაც გადავიბარებთ თავმჯდომარებას, აი დაკავშირებადობის ნაწილის პოზიციონირება საქართველოს როგორც შუა დერეფანი. აი ეს ორგანიზაციაც რამდენად არის კარგი შესაძლებლობა ამაზე პოზიციონირება. მე ხვალ მექნება შესაძლებლობა რომ მიმართო მონაწილეებს და ზუსტად ამაზე მექნება საუბარი, როგორც ჩვენი თავმჯდომარეობის ერთ-ერთ პრიორიტეტზე დაკავშირებადობის უზრუნველყოფა და ხელშეწყობა საპარლამენტო განზომილებით. ჩვენ მათ შორის ბულგარეთის მონაწილეობით მეცით რომ მიგეგმება მასშტაბური პროექტი შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის გატარებაზე, რომელიც მწვანე ენერგიით მოამარაგებს ევროკავშირს, ასევე ინტერნეტის დამაკავშირებელი ოპტიკურ ბოჭკოვანი ახალი კაბელის გატანა და ასე შემდეგ და ეს მხოლოდ ნაწილი არის იმ ფუნქციისა, რომელსაც საქართველოს და მთლიანად კავკასიის რეგიონი ამ მხრივ კისრულობს იმისთვის, რომ ევროკავშირი და აზია დააკავშიროს ერთმანეთთან. ასე რომ რა თქმა უნდა ეს იქნება ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, რომ დღეს არსებული სიტუაციით მათ შორის სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამშვიდობო შეთანხმების პარაფირების შემდეგ ეს პერსპექტივები კიდევ უფრო
გაძლიერდა, რომ რეგიონმა ითამაშოს გადამწყვეტი როლი ევროპისა და აზიის დაკავშირების მხრივ. ბატონო შალვა, რას უპასუხებთ კრიტიკოსებს, რადგან სამშვიდობო შეთანხმებაზე საუბრობთ, რომ ზანგეზურის გერიფნის გახსნა იქნება გარკვეულწილად ალტერნატივა, რაც საქართველოს დააზიანებს, ხშირად ასე ხდება ამ სამშვიდობო შეთანხმების მიღწევის შემდეგ სურათის დახატვა, რომ პირიქით ჩვენმა ქვეყანამ კი არ მოიგო, ამით წააგო, იმიტომ რომ შუა დერეფნის კონტექსტში ჩვენ შესაძლოა ფუნქციები მოვაკავდეს. რა თქმა უნდა, ეს კიდევ არის საინტერესო დავაკვირდეთ ხოლმე ვინ არიან ამის ავტორები, ვინაიდან სწორედ ეს არის მიზანი, რომ რეგიონი მთლიანად იყოს გარკვეული წნეხის ქვეშ და არ განვითარდეს. პირიქით, ეს სამშვიდობო შეთანხმება ხსნის ახალ პერსპექტივას მთლიანად რეგიონისთვის, რომელიც არა მხოლოდ სატრანსპორტო დერეფნის ფუნქციასთან არის კავშირში, რაც ყველასთვის საკმარისი ტვირთი იქნება ინფრასტრუქტურულად აწყობისთვის და პირიქით ეს მნიშვნელოვანია მათ შორის კონკურენციის განვითარებისთვის და იმისთვის რომ საუკეთესო პირობები იყოს შეთავაზებული გადამზიდველებისთვის და ამით კიდევ უფრო მიმზიდველი გახდეს ჩვენი დერეფანი, კონკურენცია ამას მხოლოდ ზრდის და მეორე, რა თქმა უნდა, ეს თავისთავად არის გზავნილი რეგიონის სტაბილურობასთან დაკავშირებით, რაც ყველა სხვა სახის როგორც დერეფნის გარშემო ინფრასტრუქტურული უზრუნველყოფის სახის ინვესტიციებს, ასევე ზოგადად ინვესტიციებს გაზდის რეგიონში, სხვადასხვა სექტორში, ასე რომ ჩვენ მხოლოდ მივესალმებით ამ წამოწყებას, რომელიც მთლიანად რეგიონისთვის იქნება სასარგებლო. კანონმდებლობასთან დაკავშირებით კითხავთ, ალბათ მოისმენთ, რომ საარჩევნო კოდექსში შესატანისმრულებების და ანონსების შემდეგ საზოგადოების გარკვეული ნაწილის კრიტიკა გამოიწვია ემიგრანტებისთვის ხმის უფლების შეზღუდვის გეგმამ. იმ ფონზე, როდესაც თავადაც განმარტეთ და ხშირად უთქვამს სახელმწიფო შტოების თითქმის ყველა წარმომადგენელს, რომ რაოდენობა არ არის ემიგრაციის, ამის მონაწილეობს არჩევნებში ისეთი დიდი, რომ ამან გავლენა მოახდინოს შედეგებზე. მაშინ რატომ ჭირდა ხელისუფლებას ამ ინიციატივის წარდგენა, რამაც მათ შორის ემიგრანტებში გამოიწვია სიფრაზე. რამდენიმე საკითხია, რომელიც დღეს უკვე არის ფაქტი. პირველი ფაქტი არის, რომ საქართველოს არჩევნების მიმართ არსებობს კარი ძალების ინტერესი. ჩვენ ესօრეთ 24 წელს განსაკუთრებით თავხედურად დავინახეთ, როდესაც მათ შორის საქართველოში მოქმედი ზოგიერთი ელჩიც კი იყო პირდაპირ ჩართული საარჩევნო კამპანიაში, აღარაფერს ვსაუბრობ უცხო ქვეყნის პოლიტიკოსებზე, პარლამენტის წევრებზე, მინისტრებზე, რომელიც არა უბრალოდ სიტყვით იყვნენ აგიტაციაში ჩართული, არამედ საპროტესტო აქციებში იღებდნენ მონაწილეობას. ანუ ფაქტია, რომ და რაც შემდეგ ამას მოყვება ის სტრული პოლიტიკა ზოგიერთი ქვეყნის თუ პოლიტიკური ჯგუფის საქართველოს მიმართ ადასტურებს, რომ რა თქმა უნდა ეს ინტერესი არათუ დაიკლებს, არამედ იქნება კიდევ უფრო მაღალი, კიდევ უფრო უხეში და თავხედური. მეორე, ჩვენ ნახეთ, რომ მათ შორის უცხოეთში მყოფი ჩვენი მოქალაქეების გამოყენების რისკი არსებობს იმისთვის, რომ საკუთარი პოლიტიკური დღესდღეობით გაატარონ უცხო ძალებმა. ეს ჩვენ ვიხილეთ სხვადასხვა მაგალითზე, მე მათ შორის ერთი მაგალითი მოვიყვანე, როგორ იყო ჩართული გერმანიის პარლამენტის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე, ხელისუფლების წარმომადგენელი, ჩართული ამ მრჩეველზე, ამ აგიტაციის და ზეწოლის საკითხში, როდესაც ის თავად აორგანიზებდა ამ მრჩევლების აქტივობას გერმანიაში. და მათ შორის ვიხილეთ, როგორ იყენებდნენ დიასპორის წარმომადგენლებს, ქართველების წინააღმდეგ, როგორ დგებოდა სიები უცხო ქვეყნებში მყოფი ქართველებისა, იმისთვის რომ შემდეგ ისინი ჩაეშვათ სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებში და მათი დეპორტაცია წაიქეზებინათ, ასე ვთქვათ, და დაეშინებინათ, იმით რომ თუ კი ისინი არ მოიქცეოდნენ ისე და ხმას არ მისცემდნენ ისე, როგორც მიუთითებდნენ, შესაძლოა მათი დეპორტაცია ყოფილიყო ამ ყველაფრის შედეგი. და ჩვენ ხედავთ ასევე გამოცდილებას სხვა ქვეყნებში, ზოგადად არა თუ ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირის წევრი ქვეყნები ჩივიან იმაზე, რომ არის უცხო ჩარევა მათ არჩევნებში. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ვიყურებით წინ, რომ არჩევნებზე უცხო ეთიდან მავნე ზეგავლენა ხელისუფლებების მხრიდან თუ პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან უცხო ქვეყნების არ იყოს და ეს რისკები გამოირიცხოს. ამიტომაც ჩვენ უპირველეს ყოვლისა ვზრუნავთ ჩვენს ემიგრანტებზე, რომლებიც წნეხის ქვეშ იყვნენ 2024 წელს და ყველას შევახსენებ და მედიამაც და საზოგადოებაც კარგად იცის 2024 წლის არჩევნების წინ ეს იყო ფაქტობრივად მტრული გარემო შექმნილი იმ ამორჩევლის წინააღმდეგ, რომელიც
არ ახვა ზოგიერთი უცხო ქვეყნის ლიდერის პოზიციას და მოქმედი ხელისუფლების წინააღმდეგ არ გამოდიოდა და მოქმედი ხელისუფლების მხარდაჭერი იყო, ფაქტობრივად მტრული გარემო შეიქმნა სხვა ქვეყანაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში ხედავთ ამას, გერმანიაში ხედავთ ამას, დიდ ბრიტანეთში ხედავთ ამას, მტრული გარემო იყო და იქაურმა ხელისუფლებამ არაფერი არ გაეკეთეს მათ დასაცავად. თითი არ დაუკარებია არც ერთ ამ ხელისუფლებას იმისთვის, რომ ჩვენი მოქალაქეების საარჩევნო უფლება ყოფილიყო დაცული და წნეხის გარეშე მიიღოთ მონაწილეობა არჩევნებში. ამიტომ ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენ უცხო ქვეყნის იურისდიქციაში პასუხისმგებლობას ვერ ავიღებთ. როდესაც უცხო ქვეყნის იურისდიქციაში არიან ჩვენი მოქალაქეები, ისინი პოტენციური სამიზნეები არიან ამგვარი წნეხისა, რომელიც უკვე ღია და აშკარა არის. ამიტომ მათთვის ამ წნეხის მოსახსნელად ჩვენი ემიგრანტების წნეხისგან დასაცავად მათ შორის არის ეს გადაწყვეტილება მიღებული. რაც თავის მხრივ მათ აძლევთ ყველანაირ შესაძლებლობას, რომ საკუთარ სამშობლოში 4 წელიწადში ერთხელ ჩამოვიდნენ და მისცენ აქ ხმა. წინასწარ არის ცნობილი 2028 წლის 28 ოქტომბერს იქნება საპარლამენტო არჩევნები, ამიტომ ყველას, ვისაც აქვს სურვილი, რომ საკუთარი პოლიტიკური ხმა დააფიქსიროს, აქვს შესაძლებლობა, რომ აქედანვე აი 3 წლის თავზე იქნება არჩევნები 2028 წლის 28 ოქტომბრისთვის მოემზადოს და ჩამოვიდეს საკუთარ სამშობლოში და მისცეს აქ ხმა. ერთ საკანონმდებლო ინიციატივას კითხავს, რომელიც ახლა მოზარდებს, უკვე ითქვა, რომ ერთი მხრივ მათი დაცვა არის მნიშვნელოვანი და მეორე მხრივ დანაშაულის პრევენცია. კიდევ ერთხელ გავუმატოთ, რა გამოწვევია რეალურად და რას დაასრულებს ეს კანონი. ხო, ფაქტია და ჩვენ საზოგადოება ხედავს, რომ სამწუხაროდ ეს გამოწვევა დღეს არის, როდესაც 14 წლის ასაკს მიუღწეველი არასრულწლოვები ჩართული არიან სხვადასხვა სახის დანაშაულებში და ვინაიდან 14 წლამდე არ დგება სისხლისწამების პასუხისმგებლობა, ეს კიდევ უფრო აქეზებს რეციდივს და განმეორებით დანაშაულის ჩადენას. ამას რეაგირება სჭირდება. ჩვენ ამ დროის განმავლობაში ვეძებდით მოდელებს, თუ რა შეიძლება ყოფილიყო ამაზე ადეკვატური პასუხი. წარმოდგენილი პროექტი ეფუძნება გერმანულ მოდელს, რომელიც გამოცდილი არის წლების განმავლობაში და ეფექტიანი არის. ჩვენ ამ პროექტის განხილვა მიდის ჩვეულებრივ რეჟიმში, ეს არ არის დაჩქარებული კანონ პროექტი. რა თქმა უნდა, ვისმენთ ყველა მოსაზრებას, რომელიც ამ საკითხს უკავშირდება. საქმე ეხება ჩვენს მომავალ თაობას და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ ფრთხილებიც ვართ, წინდახედულებიც ვართ. და ამიტომ სამი მოსმენის რეჟიმში შესაძლებლობა იქნება ყველა საკითხზე ვიმსჯელოთ. კიდევ ერთხელ არსებობს საუკეთესო გამოცდილება სხვადასხვა ქვეყანაში და ამ გამოცდილებაზე დაფუძნებით შემუშავდა პროექტი, რომელიც საპარლამენტო განხილვების პროცესში კიდევ რა თქმა უნდა დაიხვეწება და მიიღებს საბოლოო სახეს ყველა ამ მოსაზრების გათვალისწინებით. მადლობა. პირდაპირ ეთერში უსმენთ პარლამენტის თავმჯდომარეს შალვა პაპუაშვილს. პრემიერ-მინისტრი ხვალ რომის პაპს შეხვდება, დაგეგმილია ასევე ირაკლი კობახიძის შეხვედრა წმინდა საყდრის სახელმწიფო მდივანთან. პრემიერ-მინისტრი ვატიკანს დელეგაციასთან ერთად ეწვევა, რომლის შემადგენლობაში საგარეო საქმეთა მინისტრი, კულტურის მინისტრი და მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი არიან. შინაგან საქმეთა მინისტრმა გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით სამინისტროს მედლებით მამაცობისთვის სხვადასხვა საპოლიციო დანაყოფის 88 თანამშრომელი დააჯილდოვა. გეკა გელაძემ სამართალდამცველებს სამსახურებრივი მოვალეობის ღირსეულად შესრულებისთვის მადლობა გადაუხადა. შინაგან საქმეთა სამინისტროს საპოლიციო დანაყოფების თანამშრომლებმა ჯილდოები სხვადასხვა საპოლიციო ღონისძიების დროს გამოჩენილი განსაკუთრებული მამაცობისა და თავდადებისთვის მიიღეს. Მუხარული ვარ, რომ დღეს თქვენთან ერთად აღვნიშნავ ამ დღესასწაულს და კიდევ ერთხელ მაქვს შესაძლებლობა გადაგიხადოთ მადლობა თითოეულ თქვენთაგანს იმ დაუღალავი შრომისთვის, რასაც ყოველდღიურად ჩვენი საზოგადოებისა და ქვეყნის უსაფრთხოებისთვის ეწევით. დღეს გიორგობა ყველა მოქმედ მართლმადიდებლურ ტაძარში საზეიმო ღვთისმსახურება შესრულდა. წირვა ლოცვა სამების საკათედრო ტაძარში პატრიარქის მოსაყდრე მეუფე შიომო მღვდელმსახურებთან ერთად აღავლინა და მრევლს ქადაგებით მიმართა. გილოცავთ გიორგობის დიდებულ დღესასწაულს გამოგცემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ბოლოცვას და კურთხევას. მე მინდა თქვენთან ერთად დიდი სიყვარულით გულითადად მიულოცო გიორგობა
სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს. დიდია მისი სიყვარული და მოწიწება წმინდა გიორგისადმი. და ამას ადასტურებს ის ფაქტიც, რომ ამ შესანიშნავი ტაძრის კურთხევა მან ინება სწორედ გიორგობა დღეს. მადლობა უთხრათ მის უწმინდესობას და უნეტარესობას, მისი დიდი ამობრივი ღვაწლისთვის. გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით ამ წუთებში სამების საკათედრო ტაძარში რიგით 72 საყოველთაო ნათლობა იმართება. პატრიარქის ნათლული დღეს კიდევ 700 ბავშვი გახდება. დღევანდელ დღეს ასევე განსაკუთრებული დღეა, უწმინდესის ნათლობა ტარდება, საყოველთაო ნათლობა 700-მდე ნათლული შეემატება უწმინდესის ნათლულებს და 50,000-მდე გახდება უკვე ნათლულების რაოდენობა. ღმერთმა დალოცოს და ღმერთმა გაახაროს უწმინდესის მომავალი ნათლულები. უკვე მესამე შვილი მეყოლებოდა პატრიარქის ნათლული. ვიაზრებ, ძალიან ისეთი მადლიანი დღე არის ჩემთვისაც და ყველასთვის დარწმუნებული ვარ, აქ ვინც არიან. მარკო რუბიო და სტივ უიტკოფი სამშვიდობო გეგმის შესახებ მოლაპარაკებების მიზნით ჟენევაში ჩავიდნენ. მოლაპარაკების მაგიდასთან შეერთებული შტატების, უკრაინის, გერმანიის, საფრანგეთის და დიდი ბრიტანეთის წარმომადგენლები ისხდებიან. მანამდე 28 პუნქტიან გეგმასთან დაკავშირებით განცხადება ევროკავშირმა გაავრცელა, რომელშიც ნათქვამია, რომ სამშვიდობო გეგმა სრულად უნდა ასახავდეს უკრაინის და ევროპის პოზიციას. არსებული ჩარჩოკის შესწორებას მოითხოვს. დონეცკის ოლქის ქალაქ პოკროვსკში ბრძოლა გრძელდება. ცნობას და ქალაქის ცენტრში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების ამსახველ კადრებს უკრაინის შეერაღებული ძალები ავრცელებს და რუსების მიერ ქალაქის სრულად დაკავების შესახებ გუშინდელ ინფორმაციას უარყოფს. ცნობაში ასევე ნათქვამია, რომ თავდაცვითმა ძალებმა რუსეთის მიერ ქალაქში ძალების გადასხმის მცდელობა აღკვეთეს. დრონებით თავდასხმა მოხდა მოსკოვის ოლქში მდებარე თბოელექტროსადგურზე. ღამით მიტანილი იერიში ცოტა ხნისინაც განმეორდა. სადგური ამ დრომდე ცეცხლის ალშია გახვეული. რუსული მედია ძალოვან სტრუქტურებზე დაყრდნობით იუწყება, რომ იერიშების დროს საჰაერო თავდაცვის ძალებმა 75 უკრაინული დრონი ჩამოაგდეს. შინაპატიმრობაში მყოფი ბრაზილიის ყოფილი პრეზიდენტი ჟაირ ბოლსონარო ქვეყნიდან გაქცევის საფრთხის გამო დააკავეს. რამდენიმე თვიანი პატიმრობის შემდეგ სასჯელის მოხდის ფორმის შეცვლის მიზეზი რამდენიმე დღის წინ მომხდარი ფაქტი გახდა, როცა ბოლსონაროს ელექტრონული სამაჯურის დაზიანების მცდელობა ფიქსირდებოდა. ყოფილი პრეზიდენტის ადვოკატები აცხადებენ, რომ ბოლსონაროს დაკავების მიზეზი დაგეგმილ მასშტაბურ საპროტესტო აქციებს უკავშირდება და ისინი ამ გადაწყვეტილებას გაასაჩივრებენ. ჰავაის კუნძულებზე ვულკან კალაუელას ამოფრქვევა გრძელდება. კრატერიდან ამოფრქვეული ლავა გეოლოგიური სამსახურების ვიდეო კამერებმა დააფიქსირა. კალაუელა, რომელიც ჰავაის კუნძულების ეროვნულ პარკთან მდებარეობს, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ვულკანია. ქრონიკაში ახლა რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში სპორტის სიახლეებით. თბილისი ჰილსმა საქართველოს პროფესიული და მოყვარულთა გოლფის ასოციაციის მიერ ორგანიზებულ ტურნირს უმასპინძლა. შეჯიბრება 2 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა, რომელშიც მონაწილეობა 40-ზე მეტმა გოლფერმა მიიღო. მეგობრობის სახელწოდებით ჩატარებული გათამაშება 2 ადგილზე გაიმართა და ჰილსის გარდა თაბორის მოედანმაც უმასპინძლა. დასკვნით დღეს გაიმართა სპეციალური კონკურსებიც. გამარჯვებულები 36 მოედნის ჯამური შედეგებით გამოვლინდნენ, რომლებსაც მედლები, თასები და სპეციალური პრიზები გადაეცათ. ტურნირი 2025 წლის თებერვალში დაარსდა და წელს მეორედ ჩატარდა. მონაწილეობას იღებს დაახლოებით 40 ადამიანი, რაც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რაოდენობა ტურნირში. ყავდა სამწუხაროდ გულდაწყვეტილები, რომლებიც ვერ მოხვდნენ ტურნირში, იმიტომ რომ რაოდენობა შეივსო მალევე. დიდი დაინტერესებაა ახლა უკვე. ისეთი თამაში არის თვითონ ეს გოლფი, რომ მოითხოვს არა მარტო ფიზიკურ ძალისხმევას, თვითონ გონებრივათაც უნდა იყოს ჩართული და გათვალო ყველა დარტყმა და მანძილი. ყველა მოხარული არის, ზოგადად მეტად მნიშვნელოვანია მსგავსი ტურნირების ჩატარება.
ეს ხელს უწყობს საქართველოში გოლფის როგორც სპორტის განვითარებას. სხვადასხვა ტურნირები უკვე დაგეგმილი არის შემდეგი წლისთვისაც და ამ წლის ბოლომდე იგეგმება რამოდენიმე ტურნირის ჩატარება. ქრონიკა 17 საათზე დასრულებულია, ზუსტად 20 საათზე დაიწყება იმედისკვირა. მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.